ქეთევან, ჩვენი თქვენთან შეხვედრის მიზეზი არის წარმატებული პროექტი ჩემი ფუნიკულორი, რომელიც დაახლოებით 4 თვის წინ დაიწყეთ. თუ შეიძლება გვიანბეთ ამ პროექტის შესახებ, ეს პროექტი შეიქმნა, იმიტომ რომ მხარდაჭერა აღმოუჩინოთ ქართულ მხატვრებს. ეს პროექტი შეიქმნა, იმიტომ რომ პოპულარიზაცია მოახდინოთ მთაწმინდის პარკის. თუ შეიძლება ორი სიტყვა ამ პროექტის შესახებ. დიდი მადლობა, რომ სწორედ ამ თემით დაიწყეთ, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ აღმოჩნდა. ნუ მხატვრებთან ამდენი წელია, 30 წელია, როგორც მინიმუმი ხო, მუშაობ კიდევაც, ცხოვრობ აი ამ წრეში. შეიძლება გავიზარდე, დავიბადე. და რა არიცით, აი სხვათაშორის დღეს დილას ვფიქრობდი, რომ გუშინდელმა დღემდე კიდე ერთხელ დამარწმუნა იმაში, რომ ეს არ არის პროექტი მხოლოდ მხატვრებისთვის. მხოლოდ მხატვრებისთვის შეიძლება საერთოდაც არ არის. აღმოჩნდა ჩემთვის გავაკეთე აღმოჩნდა, რომ გამოვიდა ძალიან სერიოზული სოციალური პროექტი. ნუ რა თქმა უნდა, მთავარი გმირები არიან მხატვრები. და სწორედ აი ამ პროცესმა რაღაცა სრულიად ახლებული ურთიერთობები აჩვენა და ჩამოაყალიბა. და სულ არ მიგვირს ის, რომ უამრავი ადამიანი, რომელიც მართლა ურთიერთობა არ ქონია არასდროს არც აღებავსთან, არც ხუმშთან, არც სტილოსთან და არ უხატია არასდროს, აი ესე უბრალოდ კარს შემოაღებს და შემოდის. და მის ძალიან მიხარია. და ეწერება რაღაცა აი ამ მხატვრების ჯგუფში. და რაც შეეხება თავდაპირველ იდეას. ნუ რა თქმა უნდა, პირველი იდეა იყო მთაწმინდის პარკის დახმარება. დასახმარებელი ვთქვათ რა ჭირს, ხომ? ყველასთვის უსაყვარლესი ადგილია ბავშვებიდან მოყოლებულიც და მშობლებისთვის. ჩვენი ბავშვობიდან მოყოლებულიც, ნუ იმიტომ რომ ძალიან ისეთი ერთ-ერთი შესანიშნავი ადგილი. ნამდვილად. უბრალოდ აი ეს ძველებური, აი სწორედ აი ეს ნოსტალგიური რაღაცა დამოკიდებულება, რა თქმა, აი ამის აღდგენა გვინდოდა. ნუ შემოთავაზება იყო რამე გაგვეკეთებინა და ნუ რადგანაც ახლა მე ყველაზე კარგად თავს ვცნობ მხატვრების წრეში, ამიტომ მოვიფიქრე ესე ძალიან სპონტანურად მე და ნათია იეშვილი, ის მთაწმინდის ადმინისტრაციის წარმომადგენელი და ასეთი იდეა ძალიან ლამაზი, ასეთი ფორმულირება გაუკეთეთ ამას უბრალოდ, რომ ეს ყოფილიყო რაღაცა მონმარტრის გაკეთების მცდელობა თბილისში. მე ხა მონმარტს რო ახსენებ, გასაგებია რომ მხატვრები უნდა. და იდეაში არის ის, რომ კონკრეტული ჯგუფი კი არ იმდეს ყოველთვის იქ, უბრალოდ იქნება შესაბამისი ანტურაჟი, იქნება ინვენტარი და ვისაც მოუნდება, იქ შეიძლება რომ ვთქვათ, შეიძლება ქირით, შეიძლება ესე, რომ აიღოს მოლბერტი, სტილოც აღებავის დახატოს. მე ან წაიღოს, ან დატოვოს. რა პრინციპით შეარჩიეთ მხატვრები? თუ ეს ვინც სურვილი გამოთქვა და ამოვიდა? იცით რა, მე აი ეს ძალიან პოპულარულად ვთქვი, დაუძაღენა. ვინც წამოვიდა, ის წამოვიდა და ძალიან ბევრი ვინც წამოვიდა, მეტი აღარსად აღარ წასულა და დადის. ამიტომ ზოგის ნამუშევარები ძალიან ბევრი. და შერჩევა აქ იმ პრინციპით კი არ მოხდა, რომ ვიღაცა ვთქვათ უკეთესი მხატვარია, ვიღაცა უარესი, ვიღაცა საინტერესო, ან ვთქვათ კოლორიტული ადამიანია. ერთმანეთთან ვისაც ურთიერთობა გამოსდის კარგად, ანუ აი ჯგუფური მუშაობა შეუძლია და დისკომფორტს არ შექმნის იქ და არ ატყდება ერთი ამბავი, ვთქვათ იქ საღებავზე, ტილოზე, მაგრამ მაინც წდება, იმიტომ რომ არ ყოფნით არც ხან მასტეხინი, ხან ფუნჯი, ხან საღებავი და მაგრამ ნუ ძალიან კარგი და ისეთი დადებითი ენერგეტიკა მოდის, ისე მიყვარს უკვე ეს პროექტი და ეს ყველა ერთმანეთთან ისეთ კარგ დამოკიდებულებაშია და არ შეიძლება რომ ამან არ იმოქმედოს, ვთქვათ, ნამუშევრის ხარისხიც. აი ეს ენერგეტიკა უნდა მოდიოდეს. აი სწორედ გამოჩნდა ეს, რომ აი ამისთვის არის მე მიყვარს გახარებული ბევრი ადამიანი, გაღიმებული მომწონს, როცა ადამიანები იღიმებიან და იქ დადიან ამისათვის, რომ გახარებულები იყვნენ და თუ კი დროის რაღაცა პატარა მონაკვეთში ერთი დღის განმავლობაში აი ესე უპრობლემოდ შეიძლება ეს გაკეთდეს, რატო უნდა გაკეთდეს? სად წავა ეს ნახატები? სად მოიყრის თავს შემდეგ? რაღაცა ფართობი უკვე გამოყოფილი არის საამისოდ თვითონ ფუნიკულორის ტერიტორიაზე, მთაწმინდის პარკის ტერიტორიაზე. სადაც აუცილებლად გაკეთება გამოფენაც, აი ხა სწორედ მუშაობთ ქრონიკალურ დოკუმენტურ ფილმზეც და აუცილებლად გამოიცემა სერიოზული ალბომი.
ეხლა ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ რაღაცა გამოფენა გაყიდვა, ან რაღაც ესეთ სიმბოლური აუქციონი გავაკეთოთ და ეს თანხა რომ სწორედ აი ამ პროექტში ჩაიდოს, აი სწორედ იმისთვის, რაც მე წეღარ მოვყევი, რომ აი საჭირო მასალაც ინვენტარი ყველაფერი რომ ეს შეძენილ იქნეს და იდოს. რომ ამა განვითარება აი ამ ხრივ მაინც ამ ხრივ განვითარება აუცილებლად ნახოს ამ პროექტმა. იმიტომ რომ მართლა რამდენჯერ შეიძლება ერთი და იგივე ხალხის ასვლა იქ, მაგრამ ემატებიან. ზოგი ემატება, ზოგი აკუდება. ანუ მხატვარი უზრუნველყოფილია. ყველაფრით. ეს მის მუზებს ვერ მოუყვანთ. თავისი მუზები თუ დანარჩენი ყველაფერი ადგილზეა. ვისი მხარდაჭერით ხორციელდება ეს პროექტი? რა თქმა უნდა, მთაწმინდის პარკი იძენს ამას მასალას. რაღაც გადაღებებზე ძალიან ბევრი თვითონ არის, აი ვოლუნტარი, ასე ვთქვათ, თავისი ინიციატივით იღებს. რიგ შემთხვევაში TBC-ს რა თქმა უნდა გვერდში გვიდგას, იმიტომ რომ ეს პროექტი არის TBC art გალერეის და მთაწმინდის პარკის სახელით, ასე არის წარმოდგენილი და ნუ TBC-ს მეხმარება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხშირად გადაღებაზე როცა გჭირდება ესეთი ექსტრემალური სიტუაციების გადაღება ყოველთვის ვახერხებთ ამას. ქეთევან, ჭირდება თუ არა სახელმწიფოს მხარდაჭერა დღეს ქართველ მხატვარს? ქართველ მხატვარს მხარდაჭერა ჭირდება, იცით რა მხრივ? აღიარება ჭირდება. აღიარება ჭირდება პირველ რიგში იმას, რომ ეს დარგი ვიზუალური ხელოვნება არსებობს. აღიარება მე ამ შემთხვევაში რაღაცა მხატვრის აღიარებაზე კი არ ვლაპარაკობ, თავისთავად აი ამ მოვლენის ვიზუალური ხელოვნება, თანამედროვე ვიზუალური ხელოვნება ქართული რომ არსებობს და ის მნიშვნელოვანია. აი ამას უნდა პირველ რიგში აღიარება სახელმწიფოს მხრიდან. ძალიან ცუდი რამ არის ის, რომ არ არსებობს სახელმწიფო საგამოფენო დარბაზი. იყო ასეთი ცოტა პოპულარულად ცისფერ გალერეის რო ეძახდა საქართველოს ეროვნული გალერეა, რომელიც მუდმივად მასპინძლობდა სხვადასხვა ექსპოზიციებს და ეს იყო ძალიან კარგი რამ, იმიტომ რომ მხატვრები ერთმანეთთან ურთიერთობდნენ, იყო რაღაცა შეჯიბრიც, იყო რაღაცა ერთმანეთის ნამუშევრების ნახვის საშუალება, ხო, იმიტომ რომ ხო ასე ყოველ წუთში ხო არ გამოდის ყველა სახელოსნოში სიარული და ნუ ეხლა ეს აღარ არსებობს, ეს არის ძალიან ცუდი და კერძო გალერეები თუმცა ძალიან ყოჩაღები არიან, მაგრამ ვერავინ ვერ დაავალდებულებს კერძო გალერეას, რომ ვთქვათ, ინტენსიურად მოაწყოს ეს გამოფენები. გამოფენებს აწყობენ იმას, რაც მათ ჭირდებათ, რაც მათ მოწონთ, რაც ვთქვათ მათ კონცეფციაში ზის, მაგრამ აი მთელ საერთო სურათს რა ხდება? ამას კერძო გალერეა ვერ გაკაჩავს. ვერაფრით, რაც არ უნდა დიდი და ჯერთი არ აქვს ჩვენ თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი, ეს არის ძალიან დიდი უბედურება, იმიტომ რომ ვიღაცა დაინტერესებული ვინც ჩამოვა, მუდმივი ექსპოზიცია არ არსებობს. თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი ცოტა სხვანაირი, ძალიან აქტიური უნდა იყოს, იქ რა თქმა უნდა იყოს ჩემის აზრით მუდმივი ექსპოზიციაც და უნდა იცვლებოდეს. აი რაღაც მიმდინარე პროცესების აუცილებლად ჩვენება უნდა ხდებოდეს. ეს ძალიან ცუდი. ადამიანი ჩამოვა, ვთქვათ უცხოელი, რომელიც არ იცის სადღაც წაიყვან მუზეუმში. მადლობა ღმერთს არის დიდი ექსპოზიცია ფიროსმანის შეიძლება. მუზეუმი ღიაცის ქვეშ ძალიან უყვართ ხოთაშვილს გოგირდის საბადოში წასვლაც. და ქუჩაში სეირნობა მეტი ნუ რა. ნუ ცხეთა ეს ძეგლები გასაგებია, მაგრამ ეს არის მემკვიდრეობა და აი ეს თანამედროვე ხელოვნებაზე რო ვლაპარაკობთ. სრულად ახალგაზრდა ავტორი ძალიან ბევრია წასული, ხო, უკვე, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ არის ჩემი თანამედროვე, უკვე მაინც მემკვიდრეობის კატეგორიაში გადის. ირაკლი ფარჯიანი, მერაბ აბრამშვილი, აგერ თამას კაკაბაძე, რამდენიჩა მიშა იაშვილი, აგერ გარდაიცვალა ცოტა ხნის წინ. ეს არის აი ამ აღიარება, აი ამ მხარდაჭერაზე ლაპარაკი. სახელმწიფომ უნდა გააცნობიეროს, რომ ყველა ის მხატვარი, რომელიც მის ტერიტორიაზე ცხოვრობს და მოღვაწეობს, ეს არის მისი უდიდესი ქონება. განძი და რესურსი, რომლის მართვა მხოლოდ კეთილგანწყობითაც კი შეიძლება, აი ამ პროცესების მართვა. ეს ძალიან, აი ეს არის სწორედ ჩვენი ფუნიკულერის ამბავი. აი ეს არის. ადამიანებს უყვართ, როცა ისინი ვიღაცას უყვარს. დაახლოებით მაინც თუ ვიცით, რამდენი ქართველი მხატვარი მოღვაწეობს საზღვარგარეთ და რამდენად წარმატებულად? ბევრი არიან წასულები, მაგრამ იცით რა, ისინი ქართულ
არტს არ ქმნიან. რა თქმა უნდა, ეხლა ისინი ქართული გენეტიკის მატარებლები არიან, იმპულსისაც და მუხტისაც და ყველაფრის ტემპერამენტისაც, მაგრამ უბრალოდ მათ გაუმართლა მე ვფიქრობ იმაში, რომ ისინი მეტყველებენ იმენაზე, რაც მთელ მსოფლიოს ესმის. და აი ესეთ ძალიან მნიშვნელოვანი ქართული არტი არ უნდა დარჩეს რაღაცა ლოკალურ მოვლენად და არ უნდა იყოს ექსპონატი მხარეთმცოდნეობის მუზეუმისთვის, მოდით ასე ვთქვათ, ხო? კი ბატონო. და აი ეს რაღაცა ენა ეს ენა არის ძალიან გასაუცხოებელი. ესე არიან კარგი მხატვრები არიან ბევრი უცხოეთში, მაგრამ არიან ბევრი აქ, რომელსაც არც უნდა წასვლა, არც მუშაობ. არის ესეთი პრაქტიკაც, რომ მედიან აკეთებენ, გამოფენებს რაღაცა პერიოდი მუშაობენ, მერე ბრუნდებიან. კარგი იქნება, რომ მათი ნამუშევრების სანახავად აქ ჩამოდიოდეს ვიღაცა. იყო პერიოდი, როცა გუდიაშვილს, კაკაბაძეს, ახვლედიანს ევროპა იცნობდა. იყო ალბათ ეს პერიოდი, თუ სადაო არ არის. დღეს სად დგას და როგორ მოიაზრება ქართული მხატვრობა მსოფლიო კულტურაში? აი, როდესაც წავიდნენ ეს იყო საქართველოს რესპუბლიკის პერიოდში, ხო, მხატვრები, ეს იყო ჩემი აზრით იყო ძალიან თამამი ნაბიჯი, როდესაც ისინი დააფინანსეს და სასწავლებლად გაუშვეს, ხო? მათ მაშინ ჰქონდათ ურთიერთობა მთელ იმ არტისტულ წრეებთან, რომელიც პარიზში მაშინ მოღვაწეობდა. ამდენად ისინი ჩაეწერენ იქ. მაგრამ მე დაბრუნდა ხო ეს ხალხი აქ უკან. ძალიან ცოტა დარჩა იქ ვიღო. კანტიკონტად. ხვერაფაღავა იქ დარჩა. დავით კაკაბაძე ერთ პერიოდში ჩამოვიდა, ხო? და თავისთავად თავისი ხატრული ღირებულები და თავისი მნიშვნელოვნებით ეს ამბავი არის აუცილებლად, ასე ვთქვათ, გასაპირებელი. იმიტომ რომ ისინი იყვნენ თანაბარები მაშინ, თანაბარნი იმ არტისტების, რომლებიც პარიზში მოღვაწეობდნენ. მე ვფიქრობ, რომ ქართულ თანამედროვე ხელოვნებას ჯერ თავისი ადგილი არ აქვს. ძალიან საინტერესო სამუშაო საერთოდ აი ამის ყველაფრის დალაგება. და რაღაცა ნელ-ნელა თავისითაც ლაგდება, იცით? და ძალიან საინტერესო რამეა. ამაზე ძალიან ხშირად მიფიქრია. აი დახმარებაზე ისევ იგივეს რომ დაუბრუნდეთ. მიხვა, რა ვიცით? რაღაცა ეს განვითარების პროცესი მაინც მიდის, თავისით მიდის. ყოველგვარი ხე იმის გამო რომ თქვათ მხატვარი გამოფენას ვერ აკეთებს ან არ აკეთებს, რომ ის რაც სხვანაირად ხატავს? არა, თქმა უნდა. ის ხო თავისით მიდის ეს ყველაფერი, ეს თავისით მიდის. ხო და აი ამას უნდა სწორედ, უნდა აღიარო რომ ეს ფაქტი არსებობს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვინ უნდა იზრუნოს ამ აღიარებისთვის? სახელმწიფო, კი არ უნდა თქვას, ეს კარგია, ეს ცუდია, ეს ღირებულია, ამაზე მუშაობა, ის გაგრძელება საჭირო. უბრალოდ უნდა თქვას, რომ აი მე ეს მაქვს. თქვენ ვისაც გნებავთ გუდიაშვილი ნახეთ, ვისაც გნებავთ ფიროსმანი ნახეთ, ვისაც გნებავთ კონცეპტუალური პროექტი ნახეთ, რაც გინდით ის ნახეთ, მაგრამ ეს არის ყველაფერი ჩემი ქვეყნის ქონება. ამისთვის არ უნდა მუშაობდნენ ხელოვნებაცოდნეები? აი კრიტიკა ძალიან სერიოზულია, კრიტიკას მოიკოჭლებს ჩვენთან ცოტა ადამიანია ძალიან, რომელიც წერს, რატო ვიცით? ახლა შეიძლება ასეთ პატარა ქვეყანას იყოს 2-3 კაცი სულ კრიტიკოსი, მაგრამ აუცილებლად უნდა ყველაფერი იყოს დაფიქსირებული. კრიტიკას მე იმას კი არ გულისხმობ, მაინც ანაკო ანალ და ეს ერთგვარი მე ვფიქრობ, მე მაგალითად თანამედროვეებზე არასდროს არ უწერ ხოლმე. მე მირჩევენ რაღაცას სამენეჯერო საქმიანობას მივყვე და რატო ცოტა საშიშია, ცოტა ავტომატურად ურთიერთობა. სარისკოა. ცოტა საშიში. წინთ ძალიან ბევრს წინს ხოლმე. მარტო საქართველოში არ არის ეს მე სხვა ქვეყნებშიც ასე ალბათ. რატომღაც მხატვარი ითვლება რაღაცა განსაკუთრებულ ადამიანად და არ არის განსაკუთრებული. არ ვიცი. არა, სხვანაირად არ ხედავს საყაროს. იცით რა, მე მაგალითად კარგ მეპურეს და კარგ მეწაღესაც არტისტად ვთვლი. თუ კი შემოქმედებითად უდღება, კარგი მზარეული არ არის არტისტი. მხატვრები თვითონ თვლიან, რომ არიან გამორჩეულები, რატო კარგი მუსიკოსიც. უბრალოდ ხელოვნების დარგში მოღვაწე პერსონები გახავენ ფრიად ამბიციურები, მე მინდა. მე მგონია. ეგ არის. და ძალიან გულისტკივილით
უყურებენ ხოლმე, როცა მათი შემოქმედება არ ვიწყოთ. ან არ ფასდება. გაჟღერდა, რომ ქართველი მხატვრები ამ წლის მარტში გამოფენილი იქნებიან სოცვის სახლში. გამოიფინა. გვეღირსა. ძალიან საინტერესოა, როგორ დამყარდა საერთოდ კონტაქტი სოცვის სახლთან. ამაზე უკვე რამდენიმე თვეა მიდის აქტიური ლაპარაკი. არა, ლაპარაკი კი უკვე ეს ჭორად დადის ქალაქში, ასე ვთქვათ, მაგრამ მე მინდა დავადასტურო, რომ ეს ნამდვილად მოხდება, უკვე ნამუშევრებიც გაგზავნილია. და კატალოგზე მუშაობენ. ეხლა ეს არის რა? ეს არის სოჭპისის სააუქციონო სახლის საგამოფენო დარბაზი, გალერეა, რომელიც მუშაობს ასეთი გამოცდილი, ასეთი პრაქტიკაა, რომ ექსპოზიცია კეთდება. იქიდან თქვათ, მე შეხედავენ რომელიღაცა ავტორი უფრო მეტად პოპულარული გახდება, უფრო მეტი ინტერესდება. მე უკვე შეიძლება გადაინაცვლოს თვითონ აუქციონზეც. და ეს არის, საქართველოს ეღირსა მეთქი ხა წეღანას თქვი, იმიტომ რომ აი პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან ქვეყანამ უნდა წარადგინოს მხატვარი. ეს ის შემთხვევა არის, თორე ხა ინდივიდუალურად ალბათ შეიძლება რაღაცა კონტაქტებზე გასვლა. ისინი ფენენ მხოლოდ ძალიან ცნობილ ავტორებს და ჩვენ ახლა აღმოვჩნდით ეგრეთ წოდებული რუსული ვაჭრობების გაგრძელება. ავტორები არჩის თვითონ და ნამუშევრებიც არჩის თვითონ. ამ გამოფენაზე მონაწილეობას მიიღებენ სომეხი ავტორები, აზერბაიჯანელი ავტორები, ქართველები, ყაზახები, უზბეკები, ტაჯიკები. ცოტა უცნაურია რატო შუა აზიის ქვეყნები და კავკასიის ერთად, მაგრამ შემდგომში ეს უნდა გადაიზარდოს კავკასიურ ვაჭრობებად და უკვე იქნება საშუალება უფრო ფართე სპექტრი წარმოჩდეს ქართული პროცესისას და ყველაფერსაც. საინტერესოა, მოხდა თუ არა ამ ნახატების შეფასება? ბაზარი ქართული არტის არის გასაკეთებელი. უკვე ის რომ კატალოგში დაიბეჭდება ესეთი ცნობილი სააუქციონო სახლის, ეს უკვე რაღაც წარმატებას ნიშნავს. გაყიდვაც რომ არ მოხდეს და მათ აქვთ რაღაცა თავიანთი სტანდარტები. აი საიდან სადამდე შეიძლება დაედოს ფასი. მინდა გითხრათ, ისინი მოწადინებული არიან, რომ რაც შეიძლება მაღალი ფასი დაადო. რა თქმა უნდა, ეს შესაძლებლობის ფარგლებში. მაგრამ იმაზე უფრო ძვირად, რაც თანხა ფასი ადებს, შეიძლება გაიყიდოს. შეიძლება. ეს უკვე ნიშნავს, რომ ამ ავტორს აქვს თავისი ობიექტური დაფიქსირებული ფასი. და ჩვენ თუ შევძლებთ რომ ეს ფასები მე შევინარჩუნოთ, არსებობენ თუ არა სერიოზული კოლექციონერები საქართველოში? მე არ მაქვს საუბარი ხა საქართველოს პრემიერ-მინისტრის დონის კოლექციონერზე, მაგრამ აი საქართველოში არსებობენ თუ არა სერიოზული კოლექციონერები და მოიპოვება თუ არა საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევრები? არის. მოიპოვება. იცით რა, ეხლა ევროპელი და ამერიკელი და უცხოელი სერიოზული მხატვრის ნამუშევრს სერიოზული ფულის გადახდა სჭირდება, ხო? რაც შეეხება გასული საუკუნის დასაწყისში არსებულ უცხოელ მხატვრებს, რომლებიც აქ ჩამოდიოდნენ, ვერ ვიტყვი მე, რომ ისინი არის მაინც და მაინც რაღაცა ისეთი ჰაი კლასის. არა, უბრალოდ ახლა გერმანელს აინტერესებს, რომ გერმანელი ავტორი მუშაობდა, ხო? არ დაგვამიწეს, რომ ეს სახვითი ხელოვნება, ანუ ეს ტილოზე ხატვა დაზგური წერა რასაც ქვია ეს საქართველოში დავიწყეთ სულ საუკუნე ნახევრის წინ და ეხლა ისე რომ ვთქვათ ეს რა თქმა უნდა ცოტა ისეთი ნათქვამია ახლა ცოტა ხუმრობანარევით მაგრამ გავიარეთ ახლა ამას 50 წელიწადში ქართულმა მხატვრებმა და ამ პროცესმა გაიარა ზუსტად ის გზა რაც ევროპამ აღორძინების პერიოდიდან ხო დროის დაიწყეს ახლა იმათ ჩვენ ცოტა დავეციეთ და მე ამით ძალიან ამაყი ვარ რომ ნიჭიერები აღმოვჩნდით ქართველები. მე კარგად მახსოვს თქვენი მოღვაწეობის პერიოდი TMS-ის გალერეაში, თქვენ მაშინ ხელმძღვანელობით, ახლა ბრძანდებით TBC გალერეაში. რამდენად მნიშვნელოვანია ხელოვნებაცოდნეთის გალერეაში მუშაობა? იმისათვის რომ გალერეაში მუშაობდეს სულ არ არის აუცილებელი სპეციალური განათლება გქონდეს. შეიძლება უბრალოდ გიყვარდეს ეს ძალიან და გესმოდეს, აუცილებლად ზურგის ტვინით უნდა იქცე. გალერეაში მუშაობა ძალიან საინტერესოა, პროცესი არის ძალიან საინტერესო, მაგრამ აი ეგ არის მარგიქმედების კოეფიციენტი უნდა იყოს მაღალი და ახლა კერძო გალერეებს ძალიან უჭირთ,
იმიტომ ბევრი ყიდის ნამუშევრებს კარგად, მაგრამ ამას რეგულარული ის არ აქვს. დაახლოებით რამდენი გალერეა იქნება თბილისში? თბილისში 10-15-მდე კი იქნება. რა გეგმები აქვს ტიპისი გალერეა? როდესაც ეს ტიპისი არტ გალერეის გაკეთების იდეა გაჩნდა, მე და ბაბტონი მამუკარო დავსხედით და ამაზე ვილაპარაკეთ. მისი იდეა იყო ხუთაშორის ეს. მე იმდენად გადართული ვარ ესეთ ცოცხალ პროექტებზე და ისე მიყვარს ეს ამბავი. რაღაც რამდენიმე ლენდარტეს პროექტიც ქონდა. უბრალოდ მოკლედ უამრავი ესეთი წვრილ-წვრილი რაღაცეები და უცებ მივხვდი რომ შეიძლება გაკეთდეს ახალი ტიპის გალერეა. საბანკო გალერეა და ეს არის რაღაცა ვერ ვიტყვი რომ ეს არის ალტერნატივა, იმიტომ რომ რაღაცა მაინც ჯერ ექსპერიმენტია. და ეხლა რას ნიშნავს ეს? უბრალოდ ჩვენ ჩავთვალეთ რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა ჩართვა საბანკო გალერეების ქსელში. მოგიხსენებათ უცხოეთში ბევრ სერიოზულ ბანკს აქვს რაღაცა თავისი კოლექცია და ბევრ სერიოზულ პროექტს აფინანსებს კიდევაც და ერთვება და ეს ძალიან კარგი. ეს რაღაცა რეიტინგზე და სწორედ აი ამ ბაზრის წარმოქმნაზე მე მოვიდადებითად იმუშავე. ქეთევან ვერაფრით ვერ გაგიშვებთ რომ არ გკითხოთ. ვინ არის თქვენი საყვარელი მხატვარი? იცით არ მინდა ცოტა პირფერობაში ჩამეცლება რომ თქვა რომ ყველა მხატვარი ძალიან მიყვარს. არ მინდა იგონოთ რომ ვეპირფერები და რომ თქვა რომ არავინ არ მიყვარს ესეც ძალიან ცუდი ნათქვა მიიქნება. ამიტომ მოდი იცით როგორ ვიტყვი. მე მიყვარს ყველა მხატვარი ვისთანაც ვმუშაობ და მიყვარს ყველა ეს მხატვარი რომელიც არის ნამდვილი. ძალიან ხშირად მაინც ვაფიქსირებ, აი როცა ვნახავ ავტორს, ახალ ავტორს ან ახალ ნამუშევარს, ხო? აი როგორც ეს პროფესიონალიზმი გადადის გვერდზე. მაინც ეს ემოცია მოდის პირველად. შეიძლება მე ვარ ესეთი ემოციური ადამიანი და ამიტომ ყველაზე აი შეფასების კრიტერიუმი არის მაინც სინამდვილე. სისწორე კი არა, სინამდვილე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე მინდა ერთი არაჩვეულებრივი ადამიანის ინტერვიუდან წაგიკითხოთ. ძალიან ზარმაცი ვარ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, მხატვარი რომ არ ყოფილიყავი, ფერმერი ვიქნებოდი. ცხენებს მოვაშენებდი, საქონელს ვიყოლიებდი და ვიცხოვრებდი მშვიდად. იქვე წერს. ისეთ ცუდი ხასიათი არ მოქვს, თუმცა გააჩნია, თვრალი ვარ თუ ფხიზელი. რთულია თუ არა ირაკლი სუთიძის ცოლობა? რა ვიცი, რთული არის ყველა მხატვრის ცოლობა ალბათ, ძალიან რთულია. ეხლა რაც შეეხება მაგ 인ტერვიუს, რაღაცა უზუსტობა არის მათი მგონი. ეხლა ირაკლი სვამბობს, რომ მაგის ყველაზე საყვარელი საქმიანობა არის უსაქმოდ ყოფნა. არ არის ეხლა ირაკლის ადამიანი, რომელიც დილით და საღამოდ ყოველ დღე მუშაობს, ყოველ წუთში. მაგრამ ფიქრია და უამრავი რა ხა ირაკლის და ცხენები რაც ცხენები ყავს. ძალიან უყვარს მთა, ძალიან უყვარს თევზაობა. კალმახს ესაუბრება, ასე ვთქვათ. ამისთვის დადა სპეციალურად თაში, მაგრამ არ არის ეს ყოფაში რთული ადამიანი არ არის. როგორია როცა ხატავს? აუტანელი დერაბის ვერ იტანს მაშინ. არავის არ ურთიერთება, მაგალითად ჩემთვის იყო ისეთი უცნაური რომ ზურაბ ნიჟერაძის გამოფენას რო ვაკეთებთ, აი რამდენიმე თვე გამოუსვლელად ვიჯექი იქ. და ურთიერთობით ყოველ დღე. ხო და იმდენი ხალხი მიდის, მოდის მასთან სახელოსნოში და მას დისკომფორტი კი არ ქონია. ის თავისთვის იდეა. და აქედან ცალიყურით უსმენ და შეგადაში აი ესეთი რამ აქ წარმოუდგენელია. ესეც მეს, აი ის უფრო არ მესმის, პიკოს ამბავი უფრო არ მესმის, იმიტომ რომ ეს არის პროცესი, ეს ძალიან ინტიმური რამეა, ალბათ ხატვის პროცესი და იქ ვიღაცის შემოჭრა და ვიღაცის ჩარევა და ესე ალბათ ძალიან რთულია. მუზებს აფრთხობს. ამიტომ ირაკლი არის, ისედაც ის არის და მშვიდი რაც შეეხება სიმშვიდეს ძალიან მშვიდია. მე მგონი ნერვების მაგერად აქ ტროსები. რატომ არ მიგაქვთ ირაკლი სუთიძის ნახატის სოцპის? ჯერ არ დამსახურებ. ყველანაირ პასუხს. ხოთები არც ტიპის ისე არ აქვს. გეგმაში 3 წლის გეგმა გაკეთებულია უკვე.
სად შეიძლება მაშინ ნახოს ადამიანმა ირაკლის უთის ნახატები რომ მოინდომოს? აი, იგივე კოლექციონერებთან თუ და გაინტერესებთ მოგბრძანდეთ მე და გათვალიერებით სახშებები. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, დიდი მადლობა რომ დავთანხმდით მოგბრძანეთ. წარმატებებს გისურვებთ თქვენ. მადლობა თქვენ და თქვენს გისურვებთ დიდ წარმატებებს. კარგია, როცა საინტერესო თემაზე ლაპარაკობთ. დიდი მადლობა.